Kutaisis sakalako sasamartloshi sakhazino advokatis arqopnis gamo sami piris protsesi gadaido. Mat sasamartlo 14 gramamde marihuanas mokhmanebas edeba. Protses akhali politikuri tsentri Girchis Imeretis organizatsiis khomzgonelits daestro. Temur Tsamtsishvilis ganzkhadebit samartl damtsaebi ugulvebel qopen sakonstitutsio sasamartlos gadatsqodelebas, romlis mikhadvitat 70 gramamde marihuanas mokhmaneba dasashvebia. Ну, сам пиронებას ედავებოდნენ пират марихуанის пират მოხმარების გამო. მათ ემუქრებოდა დღეს, რა თქმა უნდა, სასჯელად დაჭერა, მაგრამ პროცესი გადაიდო адвокат სახაზინო адвокатის გამოუცხადებლობის გამო 16 თებერვალს გაგზელდება პროცესი. ძალიან სამწუხაროდ ეს ნარკოპოლიტიკა განსაკუთრებით იგრძნობა რეგიონებში, ქუთაისში და რაიონებში, თითქმის ყოველ კვირაში რამოდენიმე მომართვა გვაქვს და ჩვენ ჩვენი ძალებით ყველანაირად ვცდილობთ ამ ადამიანების უფლებები დავიცვათ და ასევე ველოდებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც მარტში გამოაცხადებს ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას. მე და ვინ ნარკოტი შრა ეგი ნედლი მარიხვანას შეძენა შენახოს. და როდის დაგაკავეს? ივლისის თვე იყო, რიცხვი არ მახსოვს უბრალოდ დაზუსტებით. სასამართლო პროცესები მიმდინარეობს გაჭიანურდა უკვე ივლისიდან თებერვალში გადაიდო, ახლა 16 თებერვალს გადაიდო და რავი, ამ პირობით ახლა დღეს პირობიცე იყო კიდე საუბარი და რატო რის გამო